დღეს გაიხსნა რიგით 45 სმარტის მარკეტი თელავში, ამ ლამაზ რეგიონში. ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში გეგმავდით ამ ობიექტის დამატებას ვისოლის ინფრასტრუქტურაში, თუმცა ველოდებოდით ვისოლის რებრენდინგს. მოგეხსენებათ, რომ შარშანდელი წლიდან დაიწყო ვისოლის ავტოგასამართი სადგურების რებრენდინგი და ზუსტად დღეს ვართ ამ ობიექტზე, როცა განახლებული არის ვისოლის ინფრასტრუქტურა და შესაბამისად დაემატა სმარტის ინფრასტრუქტურა. სმარტი ეს არის ექსკლუზიური პროდუქტების იმპორტიორი საქართველოში, ამავე დროს უმაღლესი ხარისხის გამომცხვარი პროდუქტებს თავაზობს ჩვენ მომხმარებელს. ეს არის ფაქტიურად მომსახურების გამოცდილება, რომელსაც ვთავაზობ ჩვენ მომხმარებლებს. დარწმუნებული ვარ, რომ თელაველი და თელავში ვიზიტორი მომხმარებლებისთვის ძალიან კარგ, კომფორტულ გარემოს შევქმნით და ეს კიდევ ერთი წინგანდადგმული ნაბიჯია ჩვენი ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის, რამე თუ სამომავლოდ როგორც თელავში, ასევე საქართველოს რეგიონებში ვფიქრობთ, რომ დავამატოთ აქტიურად ბევრი მსგავსი ტიპის ინფრასტრუქტურა. მოგეხსენებათ, რომ ვისოლ ჯგუფ ავითარებს თავის ინფრასტრუქტურაში როგორც სუპერმარკეტების ქსელს, ასევე სწრაფი კვების ობიექტებს და 20-25 წელი ზუსტად ჩვენი განვითარების წელიწადი არის და დარწმუნებული ვარ, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან მოვახდენთ ანონსირებას ახალი ობიექტების დამატების ვისოლის ინფრასტრუქტურაში. რუსთაველის სასოცდაო ნომერში გაიხსნა სმარტი, რომელიც მდებარეობს ვისოლის ავტოგასამართ სადგურზე. გთხოვთ მობრძანდეთ და დააგემოვნოთ იტალიური ყავა და გასინჯოთ ჩვენი ექსკლუზიური პროდუქტი.